ხუთ წუთში ვიყავით უკვე სოფელ დაბაში. სესკნისკერა იყო მიუდგომელი ძალიან. მოგვიხდა ცოცხალი ძალის, ანუ ფეხით გადაადგილება. იყო ძალიან დიდი ქარი, რომელმაც გამოიწვია ცეცხლის ანუ ძალიან დიდი სისრაფით გავრცელება. ჩაქრობის პროცესში ჩვენ დავიწყეთ, მაგრამ ანუ ისეთი ეფექტი არ ქონდა ისეთი, რომ ცეცხლის ანუ შეჩერებაც ვერ მოახერხეთ. ჩვენ ტელეგრამის განმავლობაში მუშაობდით იმ დღე, იმ ღამესაც. რეაგირება მოაგააკეთა ხელმძღვანელმა ადგილიდან, რომელსაც თვითონ ხედავდა და უყურებდა სიტუაციას და მოხდა სააგენტოში დაკავშირება და სააგენტომ გამოაგზავნა ვერცფრენიც და უკვე ცოცხალი ძალაც. იმ დღეს გააკეთა სამი დასხმა და შემდეგ უკვე ანუ დღის ბოლო ხდებოდა, რომელიც რო უკვე ხელვადობა იკარგებოდა და თვითონ დაბესრულა და დაამთავრა მუშაობა.